თვლით, რომ აფხაზეთი საქართველოსთან ტერიტორიული მთლიანობის აღდგენის გარეშე ვერ განვითარდება? Да. На сегодняшний день я так считаю. Эс пасухи арис. Симартле. Аплодисменты, Намдулат. Ძალიან საინტერესო. Иара, у прецеденто симартлея, имитом, რომ არ ყოფილა ესეთი прецеденти, რომ ასეთ შეკითხვაზე, ასეთი გულწრფელი დეტექტორით გადამოწმებული პასუხი, ითუმეტეს აფხაზეთიდან ჩამოსული მოქალაქისთვის გვეკითხა. Даур, рогор хедав сакартвелос да абхазец эртат. Да, я ответил на этот вопрос. Тут даже дело не в том, что был прецедент, не был. Тут просто нужно смотреть правде в глаза. И правда такова на сегодняшний день, что в Абхазии сегодня даже такого ресурса нету, чтобы как-то, так скажем, быть самостоятельной. Нету ни своей экономики, экономики вообще нету. Нету никаких ресурсов даже в плане сырья, чтобы что-то для этого сделать. В этом заключается правда, и на нее нужно смотреть открытыми глазами. Если бы как-то говорить по-другому, то это была бы ложь. Любому сейчас задать абхазу вопрос или абхазке, да, может ли сейчас Абхазия быть самостоятельной, либо как-то развиваться самостоятельно? Нет. Ну, нету ни одного ресурса для этого нету. Это правда. Чуен распикрут картвелеби, моди, ахла абхазеби, албат квихуребен. Таурис галобит, да, моди. Вткват чуен и азри. Рогорц армогит гениат, сакартвело да абхазети момавалши. Абхазети ара рогорц цалке квехана ара мед рогорц чуен им харе. Ме ясим гониан, туда ца автономи урим харе. Вткват. Чем я азри тес мир, цавер тадер тим швидобит. Да ме копробит, да чуен расацуак этепт пикропеше излеба патаранаби джиат суетия. Маграм диди сакме кетеба, сором мев пикропу саха ходи. Территориум моцгоба сану, сакартвелос территориум тренирубис агдгена, чвентвис арис умнишнолуанис фактори. Умтавреси. Ай ак рогор хедавт абхазебис ролс? Ძნელი სათქმელია ამ ეტაპზე, რადგან საჭიროა, რომ მათ თავად მოინდომონეს. Თუ არ იქნება მათი მხრიდან მონდომება, მაშინ არაფერი არ გამოვა. Სწორედ ამიტომ არის, რომ ძალიან ბევრი უნდა ვიმუშაოთ ჩვენც, რიგით მამოქალაქებმაც, მთავრობამ და ყველა უწყებამ, რომელსაც ეს ეხება, იმისათვის, რომ ჩვენ ყველანაირად მიმზიდველი გავხადოთ რიგითი აფხაზებისათვის საქართველოსთან და ქართველებთან თანაცხოვრება და საქართველოს კულტურულ წიაღში დაბრუნება. ვასო, თქვენ როგორ ფიქრობთ, ვასო? ისე უნდა მოხდეს სახალხო დიპლომატიით, რომ დაინახონ, რომ ჩვენ არ ვართ მათი მტრები, ჩვენ გვიყვარს ის ხალხი, ის ჩვენი მოქალაქეები არიან, იმის და მიუხედავად, რომ დამოუვის ცალკე ენგურსიქით არიან რა. ჩვენი მოქალაქეები არიან და ინტეგრირება გაუკეთოთ ჩვენ სოციუმში ჩვეულებრივად. აი, არ ვიცი, ჩვენ რასაც ახლა ვაკეთებთ ამ TikTok-ის პლატფორმით, ხო, ვესაუბრებით, უხსნით, ვანვითარებთ რაღაც რაღაცებში. მაგალითს შეგძლიათ მოიყვანოთ, ანუ რა შეუძლია აფხაზ ახალგაზრდას საქართველოსში, რომ თქვა ჯანდაცვის გარდა განათლება მიიღოს. სწავლა შეუძლია. უცხო ენა შეუძლია ისწავლოს. რა ვიცი, იურიდიული განათლება მიიღოს. ანუ ნებისმიერი განათლების სფეროში ყველაფერი შეუძლია. მიშა, როგორც ვიცი, აქვთ შესაძლებლობა ჩვენი ქვეყნიდან კანონით, რომ აიღონ ქართული პასპორტი და თუნდაც იგივე ევროპული ვიზა ლიბერალიზაციის პირობებში მათ ევროპაშიც მოახერხონ წასვლა, მოგზაურობა, სწავლა და ასე შემდეგ. Товари არის რომ შევხდეთ, დავждდეთ ესე რომ ვთქვა და აი მოვილაპარაკოთ მაგათთან. პირის პირ. სხვის გარეშე და ყველაფერი. ერთი ერთი. რუსეთის გარეშე.